მოგესალმებით, ეს არის თავისი ფალი ტრიბუნა, მეორე არხის პირდაპირ ეთერში ჩვენ დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის რესპუბლიკური პარტიის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი ტრისტან ჯინჭარაძე. მოგესალმებით ტრისტან. მადლობთ ჩვენთან სტუდიაში მოგესალმებისთვის. მადლობთ. ბატონ ტრისტან, დღეს ჩვენ თბილისის საკრებულოში არსებულ სიახლეებზე პროცესებზე ვისაუბრებთ, ასევე დედაქალაქის პრობლემებსაც შევეხებით ბუნებრივია, თუმცა გადაცემის პირველ ნაწილში აუცილებლად მინდა კითხოთ იმ პოლიტიკურ ნებათაღელვაზე, რომლის ეპიცენტრში აღმოჩნდა რესპუბლიკური პარტია, ის დაძაბულობა, რომელიც დღესდღეობით არსებობს მრეწველებსა და რესპუბლიკელებს შორის, გიორგი კვირიკაშვილთან შეხვედრაზე განიხილებოდა და როგორც ეკა ბესელიამ ჟურნალისტებს განუცხადა, პრემიერი აპირებს, რომ ცალკე შეხვდეს გოგი თოფაძეს და ასევე რესპუბლიკელებს, საპარლამენტო ფრაქციას, თუ არის ცნობილი ის იგეგმება სავარაუდოდ ეს შეხვედრა და ამ შემთხვევაში თქვენი აზრით შეუძლია თუ არა პრემიერ-მინისტრს ითავოს ეგრეთ წოდებული შემრიგების ფუნქცია? მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს. დღეს 1 მარტია, გაზაფხულის პირველი დღე და გილოცავთ დღევანდელ დღეს, გაზაფხულის დადგომას. რაც შეეხება უშუალოდ ამ საკითხს, მინდა ვთქვა, რომ ეს დაპირისპირება რესპუბლიკელებსა და მრეწველებს შორის, ალბათ ასე ჩამოყალიბება ამ ურთიერთობის, ამ პროცესების, ალბათ არ იქნება სწორი, იმიტომ მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ მაგალითად საკრებულოს დონეზე ჩვენი ფრაქცია, რესპუბლიკელების ფრაქცია და მრეწველების ფრაქცია საკმაოდ ნაყოფიერად თანამშრომლობთ და მრეწველების ფრაქციის წევრებთან ნამდვილად კარგი ყოველთვის სამუშაო ურთიერთობები გვაქვს, კოალიციური ნორმალური ურთიერთობები. ასე რომ ეს დაპირისპირება ვთქვათ რესპუბლიკელებსა და მრეწველებს შორის ნამდვილად აი ესეთ ფორმატში ნამდვილად არ ხდება. თუმცა ბუნებრივია ის გამონათქვამები, ის გამოცვლები, საჯარო გამოცვლები, რაც იყო, რაც სამწუხაროდ ბატონო გოგის გამოცვლებში გაჟღერდა დიდწილად, ეს გამოცვლები ნამდვილად აზიანებს ამ ჩვენს ურთიერთობას და არა მარტო ჩვენს ურთიერთობას, ზოგადად ეს მოქმედებს სწორედაც, ეს არ არის უშუალოდ რესპუბლიკელებთან დაპირისპირება, ეს უკვე არის ნამდვილად დარტყმა კოალიციურ მთავრობაზე, კოალიციაზე ზოგადად და ნამდვილად ეს გამოცვლები, რაც განსაკუთრებით რამდენჯერმე იგივე ზოგიერთი ტელევიზიის ეთერიდან ჟღერდებოდა ადრე, ხანგრძლივი გამოცვლები და ანალიზებიც კი ამ თემაზე, ნამდვილად სერიოზული დარტყმა იყო ჩემი აზრით მთლიანად კოალიციაზე და არა რესპუბლიკელებზე. ეს როგორც გახსოვთ, პრემიერ-მინისტრმაც აღნიშნა ამის შესახებ, ბატონმა კი პრემიერ-მინისტრმა და შესაბამისად ფიქრობთ, რომ თუ მართლაც მოხერხდება ეს შეხვედრა, ბატონი გიორგი თუ მოიცლის ამისთვის, რომ შეხვდეს ამ მხარეებს, ალბათ კარგი იქნება და ვფიქრობ, რომ ნამდვილად ეს მეტნაკლებად ალბათ დაალაგებს სიტუაციას. თუმცა ვფიქრობ, რომ უფრო ეფექტური შეიძლება იყოს ეს შეხვედრაც და ალბათ უფრო კოალიციური რეჟიმში, კოალიციური პოლიტსაბჭოზეც უნდა მოხდეს ამ საკითხის განხილვა და ალბათ უნდა დაერქვას ყველაფერს თავისი სახელი. იმიტომ რომ ამის გაგრძელება ალბათ ნამდვილად აღარ შეიძლება, იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზულად მოქმედებს ეს მთლიანად კოალიციური მთავრობის იმიჯზე. საპარლამენტო ფრაქცია ქართული ოცნება პრინციპში იზიარებს ამ მოსაზრებას, რომ ეს პირველ რიგში ნეგატიურად აისახება კოალიციაზე და სწორედ მათი ინიციატივა იყო, რომ ორივე მხარეს მაქსიმალურად შეეზღუდა საკუთარი თავი საჯარო განცხადებებში, არ გაეკეთებინათ მას საჯარო განცხადებები სხვადასხვა ტელევიზიებში და არის მოწოდება ასევე, რომ გაემართოს შიდა დახურვა ორი ტიპის დიალოგები. ამ შემთხვევაში რესპუბლიკური პარტია რამდენად მზად არის და არის თუ არა თქვენი მხრიდან ნება, რომ ამ დიალოგში მიიღოთ მონაწილეობა? რა თქმა უნდა, ჩვენ მორატორიუმს გამოაცხადეთ, რომ საჯარო გამოსვლებს ამ თემაზე მოერიდებოდით. თუმცა სამწუხაროდ ამ მორატორიუმის შემდეგაც ძალიან სერიოზული თავდასხმები გაგრძელდა ისევ რესპუბლიკურ პარტიაზე, მაგრამ ეს თავდასხმები ისევ და ისევ გამეორდები და ვიტყვი, რომ აზარალებდა მთლიანად მთელი კოალიციის იმის, ამიტომ სამწუხაროდ რამდენჯერმე ჩვენს მოგვიწია ამის შემდეგ პასუხის გაცემა და ნამდვილად ესე რო აღარ გაგრძელდეს, აუცილებელია ახურულ ფორმატში და ძანაც აღნიშნე, რომ ალბათ მაინც კოალიციის პოლიტსაბჭოზე უნდა დაისვას ეს საკითხი და ალბათ უნდა გადაწყდეს და ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს უნდა ეს საჯარო გამოსვლები ამ თემაზე. ზოგადად აი ამ
სიტყვიერი დაპირისპირების, რაც საჯარო სივრცეში მოხდა, ხო, ფონზე საზოგადოებოდა პოლიტიკოსთან ნაწილი თვლის, რომ სწორედ ეს შეიძლება გახდეს კოალიციის დაშლის ერთ-ერთი მიზეზი და ღია საუბრობენ ისინი ამაზე, რომ სწორედ ამის გამო შეიძლება კოალიცია დაეშალოს. თქვენი აზრით, რეალურად შეიძლება თუ არა გახდეს ეს საბაბი კოალიციის დაშლისთვის და რამდენად შესაძლებელია კოალიციის დაშლა 2016 წლის არჩევნებამდე? Ара, ицит 2016 წლის არჩევნებისთვის ნამდვილად არ ველოდებით, რომ რაიმე სერიოზული მოხდება კოალიციაში ამ მიმართულებით. დაშლაზე ლაპარაკი ალბათ ზედმეტია, ჩვენ ნამდვილად არა ვართ ამაზე ორიენტირებული, პირიქით გვინდა რომ კოალიცია ერთიანად მთლიანი სახით გავიდეს არჩევნებზე და ამიტომ ეს პროცესები ვფიქრობ რომ მაინც მალე შედგება ის შეხვედრა რაც აუცილებელია ასეთი საკითხების გადასაჭრელად და ვფიქრობ რომ მალე დამთავრდება ამის აუცილებლობას ხედავს კოალიციის ყველა სუბიექტი შესაბამისად ფიქრობ რომ გვიანდება კიდეც ის შეხვედრა რა შეხვედრაც უნდა გამართოს რომ ამ პრობლემებზე შეგნით ვისაუბრონ ვისაუბროთ და შესაბამისად მოვაგვაროთ პრობლემა რომ მართლაც რაიმე ბზარი არ გაუჩნდეს კოალიციას თუმცა ფიქრობ რომ ეს ნამდვილად არ გააჩენს ბზარს მიუხედავად იმისა რომ ნუ ეს სიტუაცია ნამდვილად არ არის სასიამოვნო და ნამდვილად სერიოზულ დარტყმას აყენებს ამ მთლიანად კოალიციას. და ვიდრე გადასემის მეორე ნაწილზე გადავალთ, კიდევ ერთი კითხვა მინდა და გისვათ, როგორც ვიცით, პროკურატურამ დაიწყო საგარეჯო შუალედური არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით გამოძიება და ამ მოთხოვნით პროკურატურას მიმართა არასამთავრობო ორგანიზაციამ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს. ირმა ინაშვილი აპირებს, რომ გადასცეს მის ხელთ არსებული მასალები პროკურატურას და თავთინა ხიდაშელი აცხადებს, რომ ის მზად არის ითანამშრომლოს პროკურატურასთან და გასცეს ყველა კითხვას პასუხი, რომელიც ამ უწყებას გაუჩნდება. როგორ აფასებთ თქვენ ამ პროცესს და თქვენი აზრით, აი რა შედეგების პროგნოზირება ამ ეტაპზე არის შესაძლებელი? ვფიქრობ, არაფერი ახალი აღარ იქნება ამ პროცესში. მართალია, ისევ და ისევ გამოიორდები და სამწუხაროდ იგივე ჩვენი კოალიციის წარმომადგენელი როცა აშხირებს ამ მიმართულებით გარკვეულ ბრალდებებს, ეს ნამდვილად ცუდი იყო, ნამდვილად სერიოზული დარტყმა იყო კოალიციისთვის და კოალიციური მთავრობისთვის, თუმცა და რაც მთავარია, იგივე ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მთავრობის ყველაზე წარმატებული მინისტრისთვის, მაგრამ ფიქრობ ამ საქმით პროკურატურის დაინტერესება მაინც ზედმეტი იყო, იმიტომ რომ როგორც იცით, ყველა დონის საარჩევნო კომისიამ, ასევე სასამართლოებმა ეს საკითხი უკვე განიხილეს. ის დოკუმენტები რა დოკუმენტებით ჰქონდა გალბატონ ინაშვილს და რაც ალბათ მან მიაწოდა ასევე ამ საარჩევნო კომისიას და სასამართლოებს, ეს დოკუმენტებიც განხილული იქნა და ნამდვილად არ აღმოჩნდა იქ არავითარი დარღვევა. და შესაბამისად ის შედეგები აღიარებული და დამტკიცებულია ის არჩევნების შედეგები და გარწმუნებთ არანაირი გაყალბებას და არანაირი კანონიდან გადაცდომას არ ქონია ადგილი ამ არჩევნების პერიოდში. ასე რომ ფიქრობ, რომ პროკურატურა ერთადერთი მე ვისურვებდი, რომ პროკურატურამ სტრაფად დაამთავროს ეს საქმე, სტრაფად, იმიტომ რომ კიდე ერთხელ მოფინოთ ნათელი, რომ იქ ნამდვილად არანაირი დარღვევები არ ყოფილა. რაც შეეხება გალბატონ ინაშვილის დოკუმენტებს, მე ნამდვილად არ ვიცი რა დოკუმენტებს მიაწვდით ის გამოძიებას, მაგრამ ფიქრობ, რომ იქ ნამდვილად არ იქნება არაფერი სერიოზული, იმდენად რამდენადაც ეს დოკუმენტები ერთხელ კიდე ვიტყვი, რომ განხილული იქნა უკვე შესაბამის დონეებზე და ასე რომ იქ არანაირი დარღვევას ადგილი არ ქონია. სოციალური რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, მეორე ნაწილში ჩვენ დედაქალაქზე და იმდენ რა პროცესებზე და პრობლემებზე ვისაუბრებთ. მაყურებელს შევასწრებთ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. არ გადართო ჩვენს უმოალე დაბრუნებით ეთერში. როდის განახლდება თბილისის მუნიციპალური ავტობუსების პარკი და რა მოთხოვნებს უყენებს მერია ტენდერში მონაწილე კომპანიებს? რა მსხვილი პროექტებია ჩადებული დედაქალაქის 2016 წლის ბიუჯეტში და როგორია მერიის პოზიცია პანორამა თბილისთან დაკავშირებით?
რაპირობებით შედგა შეთანხმება ტყიბულელ მაღაროელებსა და დამსაქმებელ კომპანიას შორის, რამდენად შესრულდა ან არ შესრულდა გაფიცულთა მოთხოვნები და რა პრეტენზიები აქვთ თბილისის მეტროპოლიტენის თანამშრომლებს, რომლებმაც დღეს სამუშაო პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით აქცია მოაწყვეს. ირაკლი ლექვინაძე, ელზა ჯგერენაია და თამაზ დოლაბერიძე დღეს 21 საათსა და 30 წუთზე არგუმენტების დროში მეორე არხზე. ევროკავშირის წევრი ქვეყანა რუმინეთი, კომუნისტი დიქტატორის ნიკოლაი ჩაუშესკუს მრავალწლიანი მმართველობის შედეგად 80-იანი წლების მიწურულს რუმინეთი აღმოსავლეთ ევროპაში უღარიბესი სახელმწიფო იყო. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ქვეყანაში მასშტაბური ანტიკორუფციული, სამართლებრივი და ეკონომიკური რეფორმების განხორციელება დაიწყო. 1991 წელს რუმინეთმა ევროკავშირთან ვაჭრობისა და თანამშრომლობის შეთანხმება გააფორმა. ბუქარესტის უნივერსიტეტის მოედანზე რუმინელებმა ელექტრონული ციფერბლატი დადგეს, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანებამდე დარჩენილ დღეებს და საათებს ითვლიდა. 2007 წელს რუმინეთი ევროკავშირის წევრი ქვეყანა გახდა. გაწევრიანების შემდეგ მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. 2014 წლის მონაცემებით მთლიანი შიდა პროდუქტი ერთულ მოსახლეზე 2006 წელთან შედარებით თითქმის ორჯერ გაიზარდა. რუმინეთის მიერ მიღწეული წარმატებები ევროპული არჩევანის შედეგია. საქართველო ირჩევს განვითარების ევროპულ გზას. სახელმწიფო ვალდებულია ყველა ბავშვს მისცეს განათლების მიღების თანაბარი შესაძლებლობა. კავშირი ბავშვი ოჯახის საზოგადოება ახორციელებს ახალ პროექტს კითხვა უკეთესი მომავლისთვის, რომლის მიზანია სმენისა და მხედველობის პრობლემების მქონე იმ ბავშვების აღმოჩენა, რომლებიც ვერ ღებულობენ შესაბამის საშუალო განათლებას. დაგვეხმარეთ ხელოვნური ბარიერების გადალახვაში. თუ გაქვთ ინფორმაცია მსგავს ბავშვებზე, აუცილებლად დაგვიკავშირდით ქვემოთ მითითებულ ნომრებზე. სარწმუნოების საქმე სინდისის საქმეა. რა ჩვენი საქმეა, ვინ როგორ სარწმუნოებას აღიარებს? ვინ რა რჯულის არის? რა რჯულიც სურს, იმ რჯულზე იყოს. ხოლოდ კარგი, პატიოსანი კაცი იყოს. შრომელი და თავისთვის და ქვეყნისათვისაც სასარგებლო. ილია ჭავჭავაძე. შევინარჩუნოთ ტოლერანტობის ტრადიცია. როგორც გავიგე, მალე мама გახდები, გილოცავ. მადლობ. მოგვენატრევი. ამდენი ხნითაც კი არ ვაპირებ წასვლას. რა საყვარლობა. ეს სალომი 26 წლის. თლიანი შიდა პროდუქტი ერთულ მოსახლეზე საქართველოში 3720 დოლარი. იტალიაში 34260. პოლონეთში 13690. და ესტონეთში 19020 დოლარი. განმარტოს ლანატოსკენ. უსაფრთხოებას მოაქვს კეთილდღეობა. დაიცავი საქართველოს კულტურული მემკვიდრეობა. თავისუფალი ტრიბუნა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. მე შეგასაემთ, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემით მობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის საქართველოს რესპუბლიკური პარტიის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე, თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი ტრისტან ჯინჯარაძე. ბატონ ტრისტან, როდესაც თქვენ ბოლოს სტუმრობდით თავისუფალ ტრიბუნას, ჩვენ საუბრობდით დედაქალაქის 2016 წლის ბიუჯეტზე, რომელიც მაშინ და შესულიყო პროექტის სახით საკრებულოში და თქვენ საუბრობდით იმაზეც, რომ რესპუბლიკურ ფრაქციას ჰქონდა გარკვეული შენიშნები ამ პროექტთან დაკავშირებით. ლოთ მიღებული იქნა 2016 წლის ბიუჯეტი და მე რაცხადებდი, რომ ყველა შენიშნა და რეკომენდაცია იყო შეძლებისდაგვარად გათვალისწინებული, თუმცა ცოტა ხნის წინ საკრებულოს მაინც მოუწია დამტკიცება ბიუჯეტის კორექტული ვარიანტის. რატომ გახდა აუცილებელი ამ ბიუჯეტის კორექტირება და საბოლოოდ როგორ განისაზღვრა ის პრიორიტეტები, რომელიც 2016 წელს აღმოჩნდა ყველაზე მნიშვნელოვანი თბილისისთვის? ახლა როცა ჩვენ ბიუჯეტის პროექტი მივიღეთ თავიდან, იქ ნამდვილად გარკვეული შენიშნები ჩვენაც ჰქონდა, სხვა ფრაქციებსაც ჰქონდა და როცა ეს მერიისგან დაგვებრუნდა უკან, დიდი წილად ნამდვილად იყო გათვალისწინებული ეს შენიშნები. თუმცა ბიუჯეტი
იმით ხასიათდება, რომ ეს სამოქმედო გეგმა და ყოველთვის ფაქტებს არ დაემთხვევა ხოლმე და შესაბამისად მცირე ცვლილებები ნამდვილად ხდება ხოლმე ბიუჯეტში და შესატანი ხდება ხოლმე. Ну კონკრეტულად ამ შემთხვევაში ჩვენ დავაკორექტირეთ ბიუჯეტი და დაკორექტირებული დავამტკიცეთ იმდენად რამდენადაც ავსახეთ შიგნით შარშანდელი ბიუჯეტიდან დარჩენილი ნაშთი. Ану шаршан საკმაოდ კარგი პროცენტი იყო შესრულების ბიუჯეტის შესრულების, მაგრამ გარკვეული ნაშთი დაახლოებით 39 მილიონი, ცოტა მეტი ნაშთის სახით დარჩა შარშანდელ ბიუჯეტში, რომელიც გამოვიდა წლევანდელი წლის ბიუჯეტში და ეს აუთვისებელი თანხა თუ აუთვისებელი თანხა გარკვეული შეიძლება ასეთი თქვას, ახლა შარშანდელი ბიუჯეტის ათვისება დაახლოებით 97%-იანი იყო, ну შესაბამისად ის 3% ათვისების შესაბამისი თანხები, რა ეს ათვისებაც ვერ მოხდა, თუმცა ზოგიერთი სამუშაო უკვე დაკონტრაქტებული იყო და მაგრამ გადახდები არ მოხდა შარშანდელი წლის განმავლობაში, ეს თანხები გადმოვიდა წლევანდელ ბიუჯეტში, აისახა შესაბამისი ბუნებრივია სამუშაოებიც აისახა ჩვენს ანუ შესაბამისი შესაძლებელი სამუშაოებიც აისახა წლევანდელ ბიუჯეტში და ამის გარდა კიდევ მოხდა გარკვეული სხვადასხვა პროგრამებში გარკვეული თანხების გადატანა, იმიტომ რომ გარკვეული ახალი ხედვები გაჩნდა მერიაში. Ну, მერიაში იცით, რომ ამ ბოლო პერიოდში მოხდა გარკვეული სტრუქტურული ცვლილებებიც და ეხლაც მიმდინარეობს ეს ცვლილებები. შესაბამისად, ეს სტრუქტურული ცვლილებები თავისთავად ბიუჯეტზეც მოქმედებს და ну, გვიწევს მოგვიწია გარკვეული თანხების გადატანა სხვადასხვა პროგრამებიდან, ზოგადად ცოტა მოვაკელით, ზოგადად ცოტა მოუმატეთ იმის მიხედვით, რა ახალი ხედვაც არის ახლა მერიაში და ვფიქრობ, რომ ეს ახალი ხედვები უკეთესია, ნამდვილად უკეთესი, ну, და შედარებით ვფიქრობ, რომ უფრო ეფექტურად იმუშავებს წელს მერია და შესაბამისად აი ამის ხელშესაწყობად მოხდა ეს ბიუჯეტის კორექტირებაც. ერთ-ერთი ცვლილება, რომელმაც დასყიდა გული თბილისელებს, ეს არის ვაუჩერების სისტემაში ცვლილებები და როგორც აღმოჩნდა, ის სისტემა აღარ იმოქმედებს, რომლის მიხედვითაც მანამდე ყველა თბილისელი იღებდა ვაუჩერს და მხოლოდ გარკვეულ ნაწილზე იქნება ეს ხელმისაწვდომი. არ ეთანხმება საკრებულოს უმრავლესობა ამ ცვლილებებს. რატომ გახდა ზოგადად აუცილებელი, რომ აი ესეთი ფორმით ყოფილიყო შეზღუდვა? ხო, იცით, ეს პროგრამა, როცა საყოველთაოდ ყველა თბილისელი იღებდა ვაუჩერს, მე თლათმართლიანად სიმართლე რომ გითხრათ, მე შარშანაც არ მიმარჩნდა და არ მიმარჩნდა სწორედ, რომ ყველამ უნდა მიიღოს ეს 20-ლარიანი დახმარება ზამთრის თვეებში. ძალიან მარტივი მაგალითი შემიძლია გითხრათ, რომ თქვათ ადამიანს, რომელსაც აქვს თუნდაც 1500, თუნდაც 2000 და მეტი შემოსავალი თვეში, იმანაც მიიღოს ეს 20-ლარიანი დახმარება, თქვათ, ყოველთვიურად ზამთრის თვეებში და იმ ადამიანმაც, რომელსაც 200-300 ლარი და ზოგჯერ არც აქვს ამდენი შემოსავალი, ალბათ მთლად სწორიც არ არის. ჩვენ ფიქრობდით, მე პირადად ფიქრობდი, რომ მაინც იყოს საჭირო დიფერენციაცია და უფრო მიზანმიმართულად ამ დახმარების განხორციელება. ფიქრობთ, რომ ეხლა რაც არის ჩადებული ამ პროექტში, რომ დაფინანსდეს და ეს დახმარება გაეწიოს ყველა იმ ოჯახს, ვისი ქულებიც იქნება 200,000-ზე უკაც რა, 200,000 ქულაზე ნაკლები და ამათ გაეწიოთ დახმარება, გარდა ამისა 70,000 ქულაზე ნაკლები, ვისაც აქვს დახმარება, კი იმათ კიდე სხვა დახმარებაც და დაახლოებით 530 ლარი ამთლიანად სამთლის თვეებში მათზე გაწეული დახმარება, მიმოჩნია, რომ ეს უფრო სამართლიანია და ну месмис ро вткват адамიანები რომლებიც ოჯახები რომლებიც ზღარზე იქნება 200-სა და вткват 200,000-სა და 210,000 შორის და უშუალოდ შეიძლება აი ამ ადამიანებს ნამდვილად ამ ადამიანებისთვის შეიძლება იყოს ეს вткват გარკვეული დარტყმა მათ ბიუჯეტზე, მაგრამ ჩვენ თვლით, რომ ეს ის ოჯახები, რომლებიც თვლიან თავს, რომ მათ უნდათ ეს დახმარება, მათ უნდა მიმართონ საგენტოებს, შესაბამის საგენტოებს, სოციალურ აგენტებს და
Ну, фикрот, ам შემთხვევაში ეს ხდება ნებაყოფლობით, ხო, ამ ოჯახების მხრიდან, არა როგორც დაუშვათ სოციალურ დაუცველებზე, სადაც თვითონ აგენტები დადიან ოჯახებში და არა, ალბათ ამ შემთხვევაში თვითონ უნდა მიმართონ ოჯახებმა, ვინც თulis რომ მათ ეკუთვნით ეს დახმარება, ზოგიერთმა ოჯახმა ალბათ არც იცის მას რამდენი ქულა აქვს, თქვათ ესეც არის, ამიტომ ის მან უნდა მიმართოს და თulis რომ მას ეკუთვნის ეს დახმარება, შეაფასებენ და ფიქრობ, რომ ნამდვილად აი ეს არ იქნება ესეთი მტკივნეული ამ თბილისელებისთვის. მესმის, რომ გარკვეული უმაყოფილება შეიძლება გაჩდეს, მაგრამ ფიქრობ, რომ მაინც საფუძველს მოკლებულია ეს უმაყოფილება, იმიტომ რომ ვისაც ნამდვილად სჭირდება ეს დახმარება, იმათ იმ ოჯახებზე ნამდვილად მივა ეს დახმარება. გარდა ამისა, მერიაში აცხადებენ, რომ ზოგადად ძალიან დიდი თანხა იქნება გამოთავისუფლებული ამ შემთხვევაში, რომლის ასე ვთქვათ, გადანაწილება შეიძლება სხვა პროექტებზე. მერი საფინანსო სამსახურში აღნიშნავენ, რომ კომუნალური ვაუჩერებისთვის ყოველთვიურად 9.2 მილიონი ლარი იხარჯებოდა და ახლანდელი გადაწყვეტილებით ეს თანხა იქნება 5 მილიონი ლარი და სწორედ გათავისუფლებული თანხები წავა სოციალურ პროგრამებზე. დაუშვათ, რომელ პროგრამებზე არის შესაძლებელი ამ თანხების გამოყენება? მაგალითისთვის შემიძლია დიახეს უფრო მიზანმიმართულად გვინდა, რომ ეს თანხები, გამოთავისუფლებული თანხები გავანაწილოთ. დაახლოებით 13.5 მილიონი თავისუფლდება წლიურად ამ პროგრამის ფარგლებში და შესაბამისად ეს გადანაწილდება და უფრო მიზანმიმართული გახდება ისევ დახმარების მხრივ. მაგალითად, აი ასეთი პროგრამა, აუტიზმის სპექტრის დარღვევის ქვენი ბავშვთა რეაბილიტაცია, ამაზე იქნება დაფინანსება გადადილი, აი ეს პროგრამა, იმიტომ რომ ბენეფიციარები აქ მეტნი აღმოჩნდნენ ვიდრე ველოდით, თქვა. ასევე იზრდება ძლის ტვინის ტრანსპლანტაციის პროგრამაში გათვალისწინებული თანხები, იმიტომ აქაც აღმოჩნდნენ მეტი ბენეფიციარები ვიდრე ველოდებოდით და სხვა გარკვეული მიმართულებები. გარდა ამისა, იგივე ამ ბიუჯეტის ფარგლებში, ამ კორექტირების ფარგლებში გამოთავისუფლებული თანხები და მოძიებული იქნა გარკვეული რეზერვებიც მოძიებული და ესეც მიმართული იქნა სოციალური მიმართულებების გარდა ისევ ქალაქის მთავარ საჭიროებებზე, ისევ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ისევ სატრანსპორტო და საგზაო ინფრასტრუქტურაზე. ასევე ძალიან სერიოზული პრობლემაა, იცით თქვენ, თბილისის ნაგავსაყრელი და საკმაოდ სერიოზული თანხა ამ შემთხვევაში დაახლოებით 9 მილიონამდე გამოიყო იქ გაზ შემკრები მოწყობილობის და სისტემის დამონტაჟებისთვის, რაც ძალიან დიდი შვება იქნება ირგვლივ მცხოვრები მოსახლეობისთვის იქ სოფლებში. დიდი პრობლემას უქმნით ლილოს ნაგავსაყრელი ადგილობრივები? აი ამ პრობლემის სუნი დამთავრებული ანტისანიტარული. ჩვენ ველოდებოდით, რომ ამ პროგრამისთვის თავიდანვე იქნებოდა ბიუჯეტში თანხები გათვალისწინებული, მაგრამ მაშინ არ მოხერხდა და თუმცა შეგვიდნენ მერიდან, რომ ამაზე აუცილებლად იზრუნებდნენ და სწორედ ამ კორექტირების დროს ჩვენ სწორედ აი ეს 9 მილიონამდე თანხა გავითვალისწინეთ, გათვალისწინებული იქნა ამ მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ეს პირველი სერიოზული ნაბიჯი იქნება ამ პოლიგონის მოწესრიგების საქმეში. ბატონ ტრისან მაყურებელი ყავს ხაზზე, კითხვა არის თქვენთან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. მოგესალმებით, გისმენთ. მე მაინტერესებს, როგორ შეფასდება ეს 200.000 კულარის მიხედვით? ოჯახში რა უნდა იყოს, ან რა არ უნდა იყოს, თქვათ, რომ 200.000 კულამდე მიიღო და თქვათ, შემოსავალს დაიანგარიშებენ თუ თურამე გაქვს ოჯახში და მანქანა თქვათ ყავს, მაგრამ არ ხმარობს, თქვათ, გიჭირს და არ ხმარობს. აი ეს მიხედვით შეაფასებენ. მადლობა. მოკლედ ეს შეფასება, დეტალები, ნამდვილად დეტალებს მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ უშუალოდ სოციალური სააგენტო ეხლა როგორ აფასებს, რის მიხედვით წერს ამ წუთში ქულებს, ნამდვილად ამაზე სრულყოფილი პასუხის გაცემა მე გამიჭერდება, მაგრამ ვიცი რომ დიახ, იმის მიხედვით რა აქვს ოჯახს, ეხლა რა მდგომარეობა აქვს, ანუ მართლაც რა ქონების ფლობელია და შესაბამისად პლუს ამას შემოსავლებიც იქნება გათვალისწინებული. თუ დაუშვათ, შემოსავლები არ არის საერთოდ, მაგრამ აქვს რაღაც ქონება, ასეთ შემთხვევაშიც
მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სერიოზული ქონება იყოს, მე როგორც ვიცი, მაინც შეიძლება მოხდეს ესეთი ადამიანი 200,000 ქულას ქვევით. მაგრამ მაინც გირჩევთ, რომ მიმართოთ სოციალურ სააგენტოებს ან გამგეობებში მიხვიდეთ და შესაბამის სამსახურში დეტალები დააზუსტოთ რა. ბატონ ტრისან, ახსენეთ თქვენ თბილისის მერიაში მიმდინარე გარკვეული სტრუქტურული ცვლილებები, რის გამოც ნაწილობრივ მოხდა საჭირო ბიუჯეტის კორექტირება. ჩვენ ვიცით, რომ გაუქმდა რამდენიმე, ასე ვთქვათ, შემადგენელი ცენტრი, მაგალითად მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრი არის გაუქმებული და ასე შემდეგ. რატომ გახდა აუცილებელი აი ესეთი ძირეული ცვლილებების განხორციელება მერიაში? ნამდვილად სერიოზული ცვლილებები მოხდა მერიაში, სტრუქტურული ცვლილებები და კიდე მიმდინარეობს ეს ცვლილებები. თუ იგივე მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრიდან დავიწყებთ, უშუალოდ ამ საკითხს შეეხება, ჩვენი ფრაქცია შეიძლება ითქვას, რომ სკეპტიკურად იყო თავიდანვე განწყობილი ამ ცენტრის შექმნისადმი. და თავის დროზე ჩვენ შიდა განხილვების დროს ამაზე ხმამაღლაც განვაცხადეთ. რა იყო დაუშვათ ის, რასაც თქვენ უწუნობდით? მაინც ფიქრობდით ისევე, როგორც ვთქვათ, სხვები საჟღერებდნენ ამას კოალიციის გარეთ მყოფი ძალები, რომ თითქოს რაღაც დუბლირება ხდებოდა გარკვეული სამსახურის, ეკოპოლიტიკის სამსახურის ამ შემთხვევაში. თუმცა, მაინც დაგვარწმუნეს თუ ვერ დაგვარწმუნეს, ეს თემა, მოდი ამას დავტოვებ, მაინც უპასუხოთ, მაგრამ მერე მოხდა ისე, რომ შეიქმნა ეს სამსახური. თუმცა ისევ შემიძლია ვთქვა, რომ იგივე ბიუჯეტის დამტკიცების დროს მე თვითონ ხაზი გავუსვი, რომ აი ეს სამსახური უნდა გააქტიურებულიყო, მას თლად ისე ვერ ასრულებდა თავის მოვალეობებს, როგორც ჩვენ ვინდო და როგორც იყო ჩაფიქრებული და შესაბამისად მე ვთვლი მაინც, რომ ამ სამსახურის ვთქვათ, გაუქმება და გაუქმება არა, უფრო მისი შეერთება მოხდა სხვა სამსახურებზე და ის საქმე, რაც ისეც არ ყოფილა, რომ ამ სამსახურმა არაფერი გააკეთა, ვთქვათ, მისი დაარსებიდან დღემდე, რაღაცები გააკეთა იქ, რამდენად ეს დამაკმაყოფილებელი იყო თუ არა ეს სხვა თემაა, მაგრამ საკმაოდ სერიოზული. შეიძლება ვთქვათ, რომ არ იყო უფუნქციო, ხო? არა, ნამდვილად არ იყო უფუნქციო. თუმცა მე ვისურვებდი პირადად, მაგალითად ჩვენი ფრაქციის აზრით, ცოტა მეტიც უნდა გაეკეთებია, ამიტომ თლად ეფექტური ვერ იყო ეს, ამიტომ ფიქრობ, რომ მისი სხვა სამსახურთან შერწყმა ეს საკმაოდ სერიოზული და კარგი ნაბიჯია, ამით გამოთავისუფლდება საკმაოდ სერიოზული ადმინისტრაციული რესურსები და შესაბამისად ის გადანაწილდება სხვა სამსახურებზე, სხვა პროგრამებზე. მაგრამ ამ რაც შეეხება ეს კონკრეტული მაგალითია, ვთქვათ, ეს მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრი. ამის გარდა ეხლა უკვე მოხდა გარკვეული სხვა სამსახურების შეერთებათ. ამ შემთხვევაში ნამდვილად არა იმის გამო, რომ რაიმე ეს დუბლირება ხდებოდა, არამედ უბრალოდ მერის ხედვა, ახალი ხედვა მერიაში, შეიძლება ასე ითქვას, როგორ უნდა ფუნქციონირებდეს მერის სამსახურები და შესაბამისად ამ ხედვაში ის შერწყმა, რაც გააკეთდა და რაც შეიძლება მომავალშიც მოხდეს, გარკვეული აიპების და სიპების გაერთიანება და ერთ სამსახურებად ჩამოყალიბება, მიმაჩნია, რომ ეს სწორი მიმართულებაა, თუმცა აქ ბუნებრივია ამ ნაბიჯებს ძალიან კარგად და წინასწარ გათვლით, უნდა წინასწარ უნდა გავთვალოთ ყველა ნაბიჯი და ისე გადავდგათ. თუმცა საბოლოო ჯამში ეს მიმართულება მართლაც მიმაჩნია, რომ სწორია და ვფიქრობ, რომ აქედან საკმაოდ სერიოზული რესურსების გამოთავისუფლება შეიძლება და გადანაწილება ამ სხვადასხვა პროგრამებზე ერთხელ კიდე ვიტყვით და ამასთან ერთად შეიძლება ითქვას, რომ აქ ხდება ასეთი რამე, რომ ეს შერწყმა თლად უმტკივნეულო არ იქნება. ალბათ მოხდება გარკვეული თანამშრომლების, ვთქვათ, მოუწევთ გარკვეულ თანამშრომლებს სამსახურების დატოვება, მაგრამ ეს, როგორც მე ვიცი და როგორც ვკვირდებიან, არ შეეხება დაბალი რგოლის თანამშრომლებს, უფრო ადმინისტრაციის ნაწილი შემცირდება, მაგრამ რა თქმა უნდა ღირსეულები ისევ ხელახლა კონკურსით იქ
დარჩებიან თავი გამოცხადება ხელახლა კონკურსები როგორც ჩვენ ვიცით და ნუ ერთეულები ბუნებრივია შეინარჩუნებენ თავიანთ სამუშაო ადგილებს და თანაც აქ ნუ თუ ვინმე კვალიფიციური კადრი ისე მოხდება რომ აღარ მოხდება თავის ადგილზე ბუნებრივია აქ მართლაც გვყავს ჩვენ კვალიფიციკარული კადრები რომელიც მე მჯერა რომ ისინი თავისუფლად იპოვიან თავიანთ ადგილს კერძო სექტორში და ასე რომ არ დარჩებიან უსაფრთხო. არ დარჩებიან ზეა ხომუშევლები. მაყურებელი ყავს ხაზზე, მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ცხოვრობ დედა ბარგეთილის მესამე მასში, მეშვიდე კვარტლის 1900-ში. კერძო ბინარის მდგმურათვა. 10 წელიწადია 2010-ში უნდა მინეღო ბინა და დღესაც უბინავოთ. ხალბატონო, თქვენ 2010-ში რომ ახსენეთ ბინა რომ უნდა მიიღოთ, რა პროგრამის მიხედვით უნდა მიიღოთ საცხოვრებელი? დევნილთა გასაგებია. გმადლობთ. ეს დევნილთა პროგრამა. ხო, გასაგებია. ეს ალბათ უფრო მაინც დევნილთა და განსახლების სამინისტროს უნდა მიმართოს ამ ხალბატონმა და მართლაც საინტერესოა რატო არ მიიღო ეს ბინა. ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ რაც შეეხება საკრებულოს და მერიას, აქ შემიძლია გირჩიოთ, რომ უბრალოდ დახმარებისთვის მიმართოთ იგივე თქვენს გამგეობას, თქვენი რაიონის გამგეობას და იგივე თქვენი დეპუტატის მაჟორიტარ ბიუროს და რაღაცნაირად აი ეს შეიძლება შუამდგომლობა გაეწიოს რაღაცნაირად და ნუ თუნდაც ერთჯერადი დახმარება რა მაინც რომ მივცეთ და რაც შეეხება აი ბინით დაკმაყოფილებას ეს ნამდვილად ალბათ ტოლილთა და განსახლების სამინისტროს უნდა მიმართოთ ხალბატონო იმიტომ თქვენ ალბათ იმან უნდა იმათ უნდა დაგაკმაყოფილონ ეს იმათი პრეროგატივა, ბინავით უზრუნველყოფა. კიდევ ერთი მაყურებელი ყოველ ხაზზე, მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, გისმენთ. ჩაო. ვარ სოციალურად. ალო. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. ო, ვარ სოციალურად და უცხოელი. მაგ 1000 ქულა. დიახ. 1000. 1000 ქულა, გამგეობა მიხდი 300 ლარ ქიას. დიახ. ეს ქია რომ შემიწდეს. ქუჩაში ვიძინე ბასვარზე თუ სადმე ვიوار. რატომ უნდა შეგიწყდეთ ბატონო? რა ვიცი, თავრობა რა, არჩევნები მოდის. გმადლობთ. არა, უცი ცოტა. უნდობლობა არის როგორც ჩანს. არა, ცოტა უცნაური ზარია, იმიტომ რომ ნამდვილად არ შეგიწყდებათ არანაირად ეს ქირა და რასაც თქვენ ამბობთ, არჩევნები მოდის, ну ეს ნამდვილად არაფერ შუაში არ არის ამ შემთხვევაში. ასე რომ ნამდვილად თქვენი ეს პროგრამა გაგრძელდება და თქვენ ჩვეულებრივ გადაგიხდიან ქირას. ისე კი ის კი არა, მე მგონი ამ ასეთი გულის მქონე ოჯახებს სხვა დახმარებებიც აქვთ და ასე რომ არანაირად თქვენი შიშები ნამდვილად ქუჩაში არ დარჩება ეს ადამიანი. კიდევ ერთი მაყურებელი ყოს აჭარიდან გვეკავშირდებიან. მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, გისმენთ. კალბატონო მოგესალმები ელენე. მოგესალმებით. ძალიან გაფასებ. მოწესრიგებული, კულტურული, ჩოდნე, სამყვანი ბრალები და დიდი მადლობა რომ სანდერესოს თომ არიყავენ განსაკუთრებით ბრალებში. მადლობთ. რესპუბლიკელი. მადლობთ, მადლობთ. ძალიან კარგი კაცია, რომ ვუყურებ, მაგრამ რესპუბლიკელები თუ არ ჩამოცილდებათ ნებას. ცოცნებას დაღუპულია. გასაგებია, მადლობთ. პირადი მოსაზრება. ალბათ პირადი მოსაზრება და ნუ ეს რა ვიცი, სხვა მაყურებელს ალბათ შეიძლება სხვა აზრი. რა თქმა უნდა, ყველა არის თავისუფალი არჩევანში ბუნებრივია. ბატონ ტრისთან ახსენე ჩვენ სტრუქტურული ცვლილებები მერიაში ვისაუბრეთ ამაზე, თუმცა გარდა ამისა, გარკვეული საკადრო ცვლილებებიც არის მერიაში, თანამდებობა დატოვა მერის ადმინისტრაციის უფროსმა და ირაკლი ლექვენაძე მერის მოადგილე აცხადებს, რომ ეს გადაადგილებები შეიძლება გაგრძელდეს მომავალში. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ როგორც საკრებულოს წევრს, დაუშვათ რა პროცესების მომსწრე შეიძლება გახდნენ თბილისელები უახლოს მომავალში? კი, რა
რაღაც გარკვეული საგადრო ცვლილებები ნამდვილად ხდება ამის შემდეგ თქვენ რაც თქვით ადმინისტრაციის უფროსის შემდეგ ასევე იურიდიული სამსახურის უფროსის შეიცვალა მერიაში და ეს წეღარაზეც საუბრობდით იგივე სტრუქტურული ცვლილებებიც ალბათ გამოიწვევს კიდევ რაღაც გარკვეულ საგადრო გადაადგილებებს თუმცა ისეთი მასშტაბური საგადრო გადაადგილებები ალბათ წამყვან გუნდში აწე ალბათ აღარ ნაკლებად იქნება მაგრამ ნუ თავისთავად საშუალო მენეჯმენტში ნამდვილად იქნება გარკვეული გადა ну, როგორც თქვი, აი წამყვანი გუნდიდან აი კიდევ იმის მერე ადმინისტრაციის მერე შეიცვალა. და ну, შეიძლება კიდევ ვინმე ასევე შეიცვალოს, მაგრამ კონკრეტულად ამ ეტაპზე არავისი არ არის ჯერჯერობით საუბარი და ის სტრუქტურული ცვლილებები ნამდვილად გამოიწვევს რაღაც გარკვეულ ცვლილებებს საშუალო დონის მენეჯმენტში რა. ამას ჩვენაც ველოდებით და არ უყურებთ ისე, რომ ეს ან ცუდია, ან კარგია, ეს არის უცა სამუშაო პროცესი, რომელიც ჩვენი ფიქრით გააუმჯობესებს მენეჯმენტს მერიაში და ფიქრობ, რომ უკეთესი წელი გვექნება წელს ვიდრე შარშა. კიდევ ერთი მაყურებელი გველოდება, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. განაჯობა. მოგესალმებით, გისმენთ. რა არის იცით, მე დამდეს ტყუილად ბრალი, მიმდინარეობს სასამართლოები. ბრალის დაკენების დროს ჯერ მე ბრალი დამტკიცებული არა მაქვს, ბრალის დადება იმას არნიშნავს ბრალის დამტკიცებას. ამას სასამართლო დაამტკიცებს. დამიხატავს აბსოლუტურად თუ კი რამე გამაჩინე ყველაფერი, მარტო მე კი არა. ჩემ შვილებს, ჩემ შვილიშვილებს, შვილიშვილის ცოლს ძითები დაუყადაგეს. მეზობლის სახლი დააკადაგეს, იმიტომ რომ ერთ ორი ერთი ორდერით იყო და მეზობლის სახლიც კი დააკადაგეს. სამე კითხვა სახელმწიფო წინაშე, რითი შეიძლება მე ვიარსებო? ბაკათაღო შვილიშვილი, ქალბატონო, შვილიშვილი, ქალბატონო, რითი ვიარსებო? რითი შეიძლება მე ლუკმაყური რითი შევჭამო? ქალბატონო, ეს როდის მოხდა ეს? 2001 წელს აღებულ იდეაზე საფინანსო პოლიციამ ტყუილად და დამიყენა ბრალი, ტყუილად. როდის მოხდა ეს, ქალბატონო? სუპერი გაზარებოდურეს, დაგარბიეს ყველანაირად ჩვენი ოჯახი. რომელ წელს მოხდა ეს, ქალბატონო? ბატონო? რომელ წელს მოხდა ეს, ქალბატონო? აი ახლა 2014 წელს ბრალი დაგიყენეს, 2014 წელს ხუთი მოიჯარე ვიყავით, დაგიყენეს ყველას ბრალი, რომ ქვე მოიჯარეთო თბილისელი რატო ხარდათო, ამის გულისთვის ბრალი დაგიყენეს, ხო? თბილისელი თურმე ინდოელებს აქვს მისა იჯარით და მე თურმე თბილისელი არ უნდა მყოლოდა, ქვე მოიჯარეთ. ამის გასაგებია, ქალბატონო. უბედურეს მთლიანად ოჯახები ხუთი. ქალბატონო, მე გთხოვთ რომ არ გათიშო ტელეფონი. ეთერს გარეთ ჩვენი პროდიუსერი ჩაიწერს თქვენს კოორდინატებს და ჩვენ თქვენს კოორდინატებს აუცილებლად მივაწვდით ჩვენი გამომძიებელი რეპორტერის ჯგუფს, ეს არის საგამოძიებო ჯგუფი საზოგადოებრივი მაუწყებლის, რომელიც ინტერესდება ზოგადად რა თქმა უნდა ესეთი თემები და ჩვენ გადავცემთ აუცილებლად თქვენს კოორდინატებს. ხო, ნუ აქ ხო რა კომენტარი უნდა გავაკეთო, ალბათ რთულია, საქმე არ ვიცით, რა შეასაქმე უნდა გაერკვეთ და ალბათ მერე იგივე თქვენი შემდგომლობით ან რაღაცა შესაბამის ორგანოებს მიემართოთ. რა თქმა უნდა, უკვე სამართალდამცველ და სასამართლო სისტემებთან არის კითხვები და არასაკრებულოსთან ბუნებრივია. ბატონ ტრესთან აუცილებლად მინდა კითხოთ ერთ-ერთ პრობლემაზე, რომელიც ძალიან აწუხებს თბილისელებს, ეს არის საცობები. ეს არის ისეთი პრობლემა, რომელიც არამხოლოდ პიკის საათებში, არამედ ზოგადად დღის განმავლობაში უკვე იმდენად თვალსაჩინო გახდა, რომ ძალიან ძნელია გადაადგილება და ამასთან დაკავშირებით ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი აცხადებდა, რომ 2016 წლის ბიუჯეტი ეს მიხედვით თბილისი არის კოლაფსისთვის განწირული, იმიტომ რომ არ ჩაიდო საკმარისი თანხები იმ პროექტებისთვის, რომლებიც საციცოცხლოდ აუცილებელია თბილისის ქუჩების განსატვირთად. როგორ აფასებთ თქვენ ამ პრობლემას და დავუშვათ თუ მიდის ფიქრი საკრებულოში იმაზე, როგორ არის შესაძლებელი ამ პრობლემის მოგვარება? ბუნებრივია, ამაზე ფიქრობთ საკრებულოშიც და ფიქრობენ მერიაშიც და ვერ დავეთანხმები ამ შემთხვევაში ოპოზიციონერებს, რომლებიც ასე ფიქრობენ, რომ კოლაფსისთვის თბილისი განწირული. ამ ბიუჯეტის ფარგლებში პირიქით, აი იგივე ამ თუნდაც ამ ბოლოს გაკეთებული კორექტირებების დროს ბიუჯეტში სწორედ გარკვეული თანხები ისევ და ისევ განისაზღვრა სატრანსპორტო და საგზაო ინფრასტრუქტურის გასაუმჯობესებლად. მათ შორის იგივე პარკირების საკითხების მოსაგვარებლად დავუშვათ, აი პარკირებასთან დაკავშირებით მიდის ამაზეც ფიქრი, რომ რა როგორ სად აშენდეს თქვა შესაბამისი პარკირების ადგილები ან მრავალსართულიანი ვერტიკალური პარკირების მოწყობა ან რაღაც ისეთი ინოვაციური ნაბიჯები აქ გადასადგმელი. თუმცა რო გითხრათ რა კონკრეტულად ეხლა რაღაც
ამ მიმართულებით კონკრეტული პროექტია, ამას ვერ გეტყვით, მაგრამ აი მიდის მუშაობა ასევე თქვენ იცით ქალაქის განვითარების გენერალურ გეგმაზე, იმაშიც აი ამ საკითხებს ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა. რა მიმართულებით როგორ განვითარდეს ქალაქი და შესაბამისად ფიქრობ, რომ წელს მაინც გადაიდგმება შესაბამისი ნაბიჯები, გარკვეული ნაბიჯები, იგივე თუნდაც ის პუშკინის ესტაკადა გაკეთდება პუშკინის ქუჩაზე, თქვათ, იგივე თბილისის შემოსასვლელი გზა კახეთის მხრიდან კაპიტალურად გარემონტება, ქალაქშიც შიგნით მიმდინარე სამუშაოების ტემპები, მე როგორც ვიცი, გაცილებით დაჩქარდება. აი სწორედ ამას ემსახურება ეს გარკვეული სტრუქტურული ცვლილებები, რაც მოხდა მერიაში და ასე რომ ფიქრობ, მეტნაკლებ შვებას ქალაქი იგრძნობს, მაგრამ ნუ ის რომ თქვათ ამ წლის განმავლობაში ჩვენ ქალაქს საცობებისგან გავათავისუფლებთ, ალბათ ეს ამაზე საუბარი ზედმეტია, იქნება ბუნებრივია საცობები, მაგრამ ფიქრობ გარკვეული შეღავათები იქნება ამ მიმართულებით. ბატონ დრესთან დიახახსენეთ თქვენ პარკირება და აუცილებლად მინდა კითხოთ კიდევ ერთ მიმართულებაზე, რომელიც კიდევ ერთ პრობლემაზე უბრალოდ, რომელიც აქედან გამომდინარე არის, სწორედ შექმნილი უამრავი ადამიანი იძულებული არის რომ მანქანები დააყენოს ტროტუარებზე, ვინაიდან არ არის შესაბამისი და საკმარისი პარკირების ადგილები და უკან შემთხვევაში პრობლემები ექნებათ ფეხით მოსიარულეებს, განსაკუთრებით მათ, ვინც იძულებული არის რომ ეტლით გადაადგილდეს. ეს არის ერთი კატეგორია, მშობლები, ბავშვები და ეტლი და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. ამასთან დაკავშირებით საზოგადოებაში არის მოთხოვნა და ინიციატივა რომ დაწესდეს უფრო მკაცრი რეგულაციები ტროტუარებზე პარკირებული ავტომანქანებისთვის. საკრებულოთ თუ დაუჭერს დაუშვებ მხარს ამ ინიციატივას, თუ კი შემოვა პეტიცია თქვენთან. გასაგებია, ეს ისევ იმ კომპლექსურ პრობლემაზეა მივდივართ, რომ ქალაქში არ არის შესაბამისი პარკირების იმდენი ადგილი, რამდენიც ალბათ ქალაქს ჭირდება. თუმცა მიუხედავად ამისა, მე ზუსტი რიცხვი არ მახსოვს, მე მგონი სადღაც 2000 ადგილამდე სიტი პარკს ჰქონდა იგივე ტროტუარებზე მოწყობილი სადგომები, მაგრამ მერიის მოთხოვნით, თქვათ, ეს სადგომები გაუქმდა. თუმცა მიუხედავად ამისა, ნუ ახლა ამას ყველა ხედავს, რომ ქუჩებში მაინც დგანან ტროტუარებზე სიტი პარკისგან დამოუკიდებლადაც ავტომობილები. ნუ ეს თავი და თავი ამ პრობლემის ისევ არის პარკირებული არასაკმარისი პარკირების ადგილები. და ის რომ, ნუ იმის გამო რომ ვთქვათ, საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არის მაინც და მაინცლად კეთილმოწყობილი და გამართული, ყველა ცდილობს საკუთარი ავტომობილი გადაადგილებას. იმედი მაქვს რომ იმის შემდეგ რაც ახლა ალბათ მაინც ისინი ვინც მიჩვეულები არიან საკუთარი ავტომობილის გადაადგილებას, ამ ასე ადვილად ვერ დათმობენ ეხლავე საკუთარ ავტომობილებით გადაადგილების ჩვევას, მაგრამ მომავალში თუ ჩვენ მართლაც მოახერხეთ და ქალაქში ცოტა მიმზიდველი საზოგადოებრივი ტრანსპორტი შემოვიყვანეთ, რაც დაგეგმილია და ამ წლის განმავლობაში ფიქრობ უკვე პირველი ნაბიჯები გადაიდგმება, ესეც შეუწყობს ალბათ ხელს გარკვეულ განვითარებას ქალაქის. თუმცა მანამდე რა ქნან იმ ადამიანებმა, ვისაც უჭირს გადაადგილება ტროტუარებით და ეხლა, ნუ ამ შემთხვევაში ნამდვილად საჭირო იქნება ალბათ ცოტა უფრო გამკაცრება ამ მიმართულებით და ისეთ ადგილებში, სადაც მართლაც გავლა შეუძლებელია, უკვე ალბათ უნდა გამკაცდეს იგივე პოლიციაც ამ შემთხვევაში, პატრული და უბრალოდ პატრული და ალბათ, ნუ უფრო სიმკაცრე იქნება საჭირო ამ მიმართულებით და ჩვენ ალბათ დაუჭერთ მხარს, თუმცა სხვა ღონისძიებებიც იქნება გასატარებელი ამ მიმართულებით და რაღაც კომპლექსურად არის ეს გადასაჭრელი. ნახოთ, იმედი მაქვს, რომ რაღაც ეს ღონისძიებები, რაც ჩაფიქრებულია მერიაში და შესაბამისად საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწესრიგებაც ცოტათი მაინც შეუწყობს ამ მიმართულების გაუმჯობესებასაც ხელს. ბატონ დრესთან აუცილებლად მინდა კითხოთ კიდევ ერთი საკითხის შესახებ. ოპოზიცია ახსენებს, რომ თბილისში არსებული განაშენიანების სისტემის შედეგი არის მშენებლობის მიმდინარეობის სრული ქაოტურობა, ეს მათი ციტატა არის და ყველაზე დიდ პრობლემას ამასთან დაკავშირებით ისინი უკავშირებენ სწორედ პანორამა თბილისს, რომელსაც აპროტესტებენ არა მარტო საკრებულოს ოპოზიცია, არამედ დამოუკიდებელი დეპუტატები. ალეკოლისაშვილმა გუშინ გამართა ამასთან დაკავშირებით ბრიფინგი და იმართება პერიოდულად არასამთავრობო ორგანიზაციების საპროტესტო აქციები. მერი ამასთან დაკავშირებით აცხადებს, რომ არ აქვთ ამ არასამთავრობო ორგანიზაციებს საკმარისი ინფორმაცია ამ პანორამა თბილისთან დაკავშირებით. თქვენ როგორ აფასებთ არსებულ ვითარებას და დაუშვათ თუ მერი ამ შემთხვევაში მართალი არის, რატომ არ იღებს თავის თავზე მერია მეტ ინფორმირებულობას?
არა, მე მგონი ინფორმირების ლობის თვალსაზრისით პანორამა თბილისთან დაკავშირებით საზოგადოება ინფორმირებულია. იგივე თქვათ, როცა მიმდინარეობდა ამ პროექტის განხილვა თავის დროზე საკრებულოში, მაშინ არასამთავრობოებიც ესწრებოდნენ, საზოგადოებებიც, წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ასე რომ ინფორმაციის თვალსაზრისით ეს პროექტი ნამდვილად არ არის, მე როგორც ვიცი, დახურული. თუმცა გეთანხმებით, რომ ზოგიერთ არასამთავრობო ორგანიზაცია, ზოგიერთი კერძო პირი დეპუტატიც ამ პროტესტს გამოთქვამს ამ შენებლობის, მაგრამ არის სხვა მოსაზრებებიც და სხვა მოსაზრებებიც ამ შემთხვევაში მეც არ მე პირადად, მაგალითად თუ ჩემი აზრი გაინტერესებთ, ვფიქრობ რომ ეს პროექტი არ იქნება თუდი თბილისში, თუ განხორციელდება იმ სახით, რა სახითაც შემდეგ უკვე გადამუშავებული შემოვიდა საკრებულოში და ბოლოს რა პროექტიც იქნა წარმოდგენილი. ანუ თავიდან თქვათ, იყო გარკვეული შენიშვნები ამ პროექტზე, ჩვენაც ჰქონდათ, სხვებსაც ჰქონდათ და ის გადამუშავდა და ეხლა ჩემის აზრით ეხლანდელი პროექტი მისაღებია და თბილისში ჩემის აზრით ასევე ამ პროექტ ეს პროექტი გაცილებით ნაკლებ პრობლემას ქმნის, ვიდრე სხვა აი ეს ქაოტიური მშენებლობები, რაც თქვენ ახსენეთ. იგივე ის მდგომარეობა, რაც არის თქვათ, თუნდაც აი ჩვენთან ახლოს აქვე აკადემია ქალაქია, ამ სპორტის სასახლის უკან ტერიტორიაზე და ბევრ სხვა უბანში, სადაც აი ეს მშენებლობები ნამდვილად ქაოტური იყო და დღეს მივიღეთ რის შემთხვევაში აბსოლუტურად დარღვევით იყო განხორციელებული, იმიტომ რომ არის დრო უსაფრთხოების შესახებ. საკმაოდ მძიმე სურათი მივიღეთ, იგივე კომუნიკაციების თვალსაზრისით, იგივე თუნდაც იმ პარკირების თვალსაზრისით, ქუჩების გამტარიანობის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. და აი ამაზე ახლა სწორედ გენერალურ გეგმის მასზე მუშაობის ფარგლებში მე როგორც ვიცი, ხდება გარკვეული შეზღუდვების დაწესება ცენტრალურ უბნებზე და იმედი მაქვს, რომ ამ შეზღუდვები გაამართლებს მომავალში და ნუ შემდგომი და გადატვირთვა აღარ მოხდება ამ ცენტრალური უბნების, თორემ ნამდვილად გაუსაძლისი პირობებია გეთანხმებით ზოგიერთ უბანში. ზოგიერთ უბანში განსაკუთრებით უდავლას კი შეუძლებელია. რას ბატონ ტრისტან ბოლო შემაჯამებელი კითხვა მინდა დაგისვათ. თქვენი აზრით იმ პირობებში, როდესაც მიღებული არის ბიუჯეტის კორექტირებული ვარიანტი, არის პროგრამები და პროექტები, რომელსაც ახორციელებს და შემუშავებული აქვს მერიასთან, რომელსაც მხარს უჭერ საკრებულო. როგორი იქნება დედაქალაქის მოსახლეობისთვის 2016 წელი? ჩემი აზრით 2016 წელი, 2016 წელში მერის სამსახურები გაცილებით უკეთესად იმუშავებენ და აი ეს თქვა ჩარშან იყო გარკვეული საფუძვლიანი პრეტენზიები, იგივე გაჭიანურებული სიტუაციები გზებზე, რემონტის თვალსაზრისით, შეკეთების თვალსაზრისით, თქვათ სხვა მიმართულებითაც. წელს 2016 წელში ფიქრობ, რომ აი ეს პრობლემები გაცილებით შემცირდება და პრინციპში მოიხსნება. ანუ ოპერატიულობა უფრო გაუმჯობესდება და ისიც, რომ შემოვა ახალი ავტობუსები, ამას ნამდვილად გვპირდებიან მერის სამსახურები და ესეც ძალიან კარგი იქნება თბილისელებისთვის, ხელშესახები თვალსაჩინო წარმატება იქნება და მათთვის შეამსუბუქებს ამ ყოველდღიურობას. და ვფიქრობ, რომ სხვა მიმართულებითაც, იგივე სოციალური მიმართულებებით თბილისის მოსახლეობას რეალურად არაფერი მოაკლდება, მიუხედავად იმისა, რომ აი ეს ვაუჩერზე ძღან ვისაუბრეთ, მაგრამ იმ მოსახლეობას, რომელსაც ნამდვილად ჭირდება, ეს ნამდვილად არაკლდება პირიქით, იმ უფრო მიზან მიმართული ხდება სხვა პროგრამებიც. შესაბამისად ვფიქრობ, რომ 2016 წელი უკეთესი იქნება თბილისელებისთვის, ვიდრე შარშანდელი წელი და მინდა სწორედ ყველა მათგანს წარმატებული წელი უსურვო დღევანდელი წელი. და იმედია, რომ აი ეს წეღან ერთ-ერთმა მსმენელმა თუ მაყურებელმა
ვითხრა რომ საარჩევნო წელია და ამიტომ რაღაც ექსცესებს ელოდება და ვფიქრობ პირიქით ამ წელში ვფიქრობ რომ აბსოლუტური შიმშვიდით და წარმატებით ჩაილის ეს წელი. მადლობა გიხდით ჩვენთან მობრძანებისთვის, წარმატებას გესურვებთ. მაყურებელს შევასრულებთ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს რესპუბლიკური პარტიის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი ტრისტან ჯინჭარაძე. მე გემშვიდობებით, ვშვიდობენ საღმოს გესურვებთ ნახვამდის.